Pirdapil etershi gadatsemis shemdgom stumartan ertad dabrundit, shegaxsenebt rom dges 19 saatse mtseralta saxshi gaimarteba prezentatsia animatsiuri filmisa fragmentebi vepris tausanze, am temastan dakavshirebit sasaubrot moviciet animatori rejisori batoni Notar Pekiashvili. Mogesalmobit batoni. Tilomshtovis batoni. Didi magloba mobtsanebistvis. Ai saris is tinatini romeltan ertatats me dabrundi pirdapil etershi es bavshebis shesrulebuli ბავშვების მიერ არის შესრულებული ეს ნამუშევარი. Მოკლედ, ვისაუბროთ იმ ანიმაციურ ფილმზე, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართება, როგორც უკვე თქვი, მწერალთა სახლში. Პროექტი ზოგადად ვის მიერ ხორციელდება და როდის გაჩნდა საერთოდ ეს იდეა? Ხო, ნუ სასაუბროდ ძალიან ბევრია დღეს გეპატიჟებით 7 საათზე მწერალთა სახლში. Nu s-a dat chat gebe bavshebis nakhatebi chekmili filmis webkastausnis prezentatsia. Minda vtkva ro es ar ari ratkma unda dasrulebuli filmi. Tsin uzarmazari samushavo, fikrobt ro es filmi iqo sulmetrazhiani da mtlianat moitsavdes webkastausnis siuzhets, itse ro ai mtliani khazi dainakho. Ეს არის რა თქმა უნდა ბავშვებისთვის, ბავშვების მიერ ჩაწერილი სტროფებით შესრულებული. Da, mașii monetele, ben, საქართველოს კუთხეების, თითქმის ყველა კუთხის ბავშვები. Რომელმა რეგიონმა გამოიჩინა განსაკუთრებით თავი ვეფხისტყაოსნის ცოდვით? Ეს თქმა არ, მე არ მინდა, მაქვს განსაკუთრებული სიმპათიები, რა თქმა უნდა. მაგრამ არ არის. Ახო, მაგრამ არ მინდა, რომ ესე გამოყო ყველა არის არაჩვეულებრივი. Საერთოდ, ერთი ისეთი საინტერესო ნიუანსია, რომ დავდივართ ამ კუთხეებში. Rog, vedem, ჩამოსული ადამიანი თბილისიდან ისინი ცდილობენ რომ თბილისური დიალექტით აქცენტით გელაპარაკონ და მე კიდევ და უფრო სასაცილოები არის ახლა. Ხო და მე ვთქვი ხომ რომ პირიქით აი გურულად მითხარი, გურულად მითხარი, რაჭულად მითხარი, ხო უფრო უფრო საინტერესოა. Ხო, მაგრამ არიან ესე იგი კიდე კუთხეებში ესეთი ბავშვები, რომელსაც აი ვერანაირად ვერ ალაპარაკებ თბილისურად და ეს ძალიან მომწონს. Რო ეს მათი ნიშანით, ნიშანთ ესება. Რაც შეხება პროექტს ბატონო და რაი როდის გაჩნდა ეს იდეა? Პროექტი ხესმიერ ალბათ, ხო? ხო, პროექტი დაიწყო 2003 წელს დავიწყეთ ამ ვეფხისტყაოსანზე მუშაობა, წინაპირობა იყო ესეთი რომ აი წინა ფილმი იყო ჩვენი პონტო შავი შავი ზღვა, თუ გაქვთ ნანახი, ნუ დიდი წარმატება ხდა, ბევრ ფესტივალზე გაიმარჯვა. ესეთი და აღმოჩნდა რომ აი ბავშვების ნახატებით მათი ვერნით შეიძლება რომ ბავშვებს ესაუბრო ყველაფერზე. აი ყველაფერზე შეიძლება რომ მოუყვენ და მე ვფიქრობდი რომ აი რა ჯობია ახლა რომ მათთვის რა იქნება საინტერესო და ნუ გადავწყვიტე ხა ჩემს სკოლას საყვარელი ნაწარმოების რა ვიცი მიმეწოდებინა მათთვის და აი ესე შემეთავაზებინა და თავიდან მქონდა ნუ ჩემს წრეში, ჩემს მეგობრებში დიდი, ნუ რა ვიცი, წინააღმდეგობა რო, ნუ ეს დაუჯერებელია, კარგი რა დიდები ვერიგებენ ამას. რაღაც ეს რთულია. რაღაცა და მე აი პირველი ცდა ქონდა 2003 წელს მე ფესაი ვქთხოვა რომ ახალ გორში ანიმაციური ფილმების ფესტივალი სადაც იმართება ხოლმე. არა, ეს ნიკოში იმართება, ხო. ა თავიდან ნიკოში დაიწყეს ეს მე 3 წელია თუ 4 წელია უკვე ნიკოში ტარდება და ეს ეპარქია ხო ესე იგი მოიცავს ორ ხეობას ქსნის და ლიახვის და ესე იგი ქსნის ხეობაში ახალგორშიც შედიოდა ხო მეუფე და იქა ორ ბავშვებთან რაღაც ურთიერთობა ქონდა და გთხოვა რომ აქცია ჩაგვეტარებინა ნუ აქცია რას გულისხმობს რომ მოდიან ბავშვები ხატავენ და ჩვენ იქვე ვაცოცხლებთ ამ ნახატებს და მე ახმოვანებენ ესე და აი ვცადე რომ მოდი აბა ვეფხისტყაოსნიდან სტროფები თუ იცით მეთქი და აღმოჩნდა რომ იცოდნენ ბავშვები და ძალიან კარგად მეთქეს აი ძალიან ისე გააზრებულად და მაშინ ჩავთვალე რომ აი შეიძლება მეთქი ხო და აი დღეს ახლა აი ნუ პარადოქსია ხო ჩაკეტილი ეს ხეობა ხო და ახალგორში ვერ შეხვა ვერა ხო მე უფეც იქ არის მე უფე ისაია იქით არის და ვერ რომ გამოვიდეს, მე ვეღარ დაბრუნდა. ხო, მაგრამ ჩვენ მაინც გვაქვს ესეთი კონტაქტი და არიან იქ მასწავლებლები, არაჩვეულებრივი ადამიანები, თავშევი ყავს თავსახელო და გვიგზავნიან ნახატებს იქიდან. Და ნუ ხანდახან ხდება ხოლმე რომ ახერხებენ ნუ ჩამოსვლას და მოსვლას ჩვენთან სახელოსნოში და მაშინ ვასურათებთ და წერთ და
Rauit, da, picrup, șai, nu, bet, găsesc cu atunci, nu, ai prezentația, să vedeți, alin, cam, harte. Fata, nu, dar am tenim ugza Europa, tu ca ți cuthidam, cuthreși, sa cartul să ești cuthidam, mi-au recuthreși, ca de slopa, și obis muzieba, pune bruia, finanțe, tana, țari, dacă au și rebulita. Finanțura tu, ghicer, tu imem hars, mi te rog, gdel de best proiecte, ar ce ce rebula, orieta sa mi-ți lidam, mocole bulita, sa bolo sa hes, vinici, rodis mi-i lepsta, au bătes, finanțe, se țari, cargul tlat, am ochi de pule. Este, este, s-a interesat, s-a cer borot, o să achetria. Cătru te segi, rodisat zavit că te-s proiecte, orieta sam celsi, dahlovit atit eli, orieta samet slamde, absolutor te se entuziasm za mușa audit. Absolutor te entuziasm. Megobre bis harda cerit. Visat romas on dorum, magal te numera bucucuri, restauratori, ce mi zalin, ahlo, megobari, a kargi adamiani, meu de baro, meu de baro, hoasfane, ci restaurația ze, ex samușa od, hoard, წამოხალდა, მე დიდი სიამოვნებით რა თქმა უნდა. Ну, მე ვთხოვროთ, თუ შეიძლება კიდე ერთი ადამიანი მჭირდება, ჩემი მეგობარი და რომელიც უნდა ეხმარება გიორგი ბაიდაური, რომ კი, ესე წამოთ და ჩვენ ვიწყებთ აი ესეთი გზით სვანეთში მუშაობას. ну, მე მერაბი მიტოვებს თავის მანქანას იქ რაც და აი ესე ხერხდებოდა ძირითადად. და 2013 წელს მოხდა, ну, ბედნიერი შემთხვევა, რომ კულტურის სამინისტრომ დააფინანსა ეს პროექტი, ესე იგი შარშან, და ძალიან კარგად ვიმუშავეთ, რა სიმართლე რომ გითხრათ, აი ეს ფილმი ძირითადად აი თანადგომის შედეგად შეიქმნა და წელსაც გაგრძელდა, ოღონდ ძალიან ცოტა მცირე ნაწილით, მაგრამ რაღაცები შევძელით. Ușualda e trist, romeli muna cu atist prezentația e cicneva, im fragmente, vze razgot, cu romeli fragmente e, romeli episodă pe ave, prist ca osnita. Mac, zilite de taris, da sa cisi. Romel mă șecnă. Hrațutia, ni-a hoist. Hrațutia, hoist, genili, mai sta sa cisi, romel mă șecnă sam paro, e hlăcat și hrede, ta e stina tinis. Game peba, ucu es kajetis cihi sahibari, is are are, nestani sterilia, cihi zia zomagalca. Ai am proiecte și câte bise, spate anul dar ai cu atunci am o cenă, tu ai pauză, biro gurhet, dar vei dogor ari cu amen, vei prista haos nis gmireps. Ai tu cu atunci ai me gansoa buli, schoana iri hai doi grizno bota, am tau bise pauză bise gan vidre tu cu anul rote sat biro la tăi gîte tăi stăvlet vei prista haosani. Dar tu cu anul ari cu tăi tăi grizanit. Ne, trare, ho, dali se interesu, kit ho, eseti natar moje bier, omulsec, vera rikva, ai, eti sehed, esi, mas tandata nu ahlovde, ai se tkot. Ho, da, ai, bavše bi stoli dana hulitski, ai, imacie sa esi, zogđerari, ise sa sa cilu tahata, ise sa sa cilu tinatinia. Da, se dali sa hvarim, gamske ne boli tvale, autandilice se tik. Nu, la mis his hmali uci, era foarte guli magari, eu știu ce spui, da. Magar, ai arihol meșin, tu ai biru, ai magar, tai es nahat, ai tai es nahat, ai modi vaci, tai. Ho, ce am spus, ai es are, ai es tinatini, n-am dulet, romesc, martla sedov sau tandili. Tai, mă lovidis, am santa. Jaris. Rasa, sau gulțpeli, upro, mere, mere, dide, are sens, beuri aher, ca să dar ce, și să ai tavar și ai narciunas, hoi, sau ușuri gulțpeli, bă. Mă gândesc, mă trage, ți-i schoag, trage, upro, pragmatul, evi, tebi, aha, mede. Mă ți-i la pro, ai schmebit, ceanet, rebit, ro, ai asak, i spar lepsi, i tore, și-am hădrie, ne, tot hoi, tot hoi, ți-i spar și abi, romne, ai, sau tratambo, mestropevs. Da, este golim sclavă, da, picrom, homi, hanna, haro, schapel mi hoar na gage, to paralel, uret. Tata uprosi. Uprosi, ta obisi, stori. Vat onu dar, albat scint, tu aruici scint, tu arasa er tot, ha, uamrau ina hati șeik nebuda, albat ha mero dau picte, am de ni atasi vinici, ho, da, cu ela vermuhte, bat hadia, am filmi.
Ai rogor reguebian, am asta, cat hoar, prazdebian, am șuris momente hoaruci, am asta. Ai arme picream, ar picrop magazet. Ar tu gamu hata, am șesa, am șesa, radgan ar picrop. Ar radgan, da, ki, atere, nahat, rog, tot ce mi nahat, e gasut, tot. Da, nu, toalep se da huca, am asta, magrab. Ici trogor are, ce în gadat, scuite, tai am asta, ai nahat, am șesa, de nu, am asta. Ar vici ramdeni guac, vici ro exciatasis zevitari. Da, ramdeni e prea, n-am să verdatul. Verdatul, da, am tot site, da, vor cu tutuala, vigi. Te gadați cu te troiesc, n-a hat ebi autor, tot site, de site, și el e bă, n-a hot tutuala, vigi. Sadați devs, ai strope bișe sabamise, ta e n-a hat ebi. Da, ide și sabamise, gahmovane, bă, kithulobe n-am strope. Sta e se ce cu am ravi duble bi, cu arabe trosteva, alvici, odhasi, hutas, ceanec, e vieșe, e bă. Am proiect ce mi-a bulgamut stileva, mi-a dat un bulgar, m-am bavșop, zalient, a adgibat samu maulot. Da, și eu sunt în mapul rebosrom, dres, schramet, a adze, s-a gamut, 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 s-a A, este care v-am zis, pentru că este Varsava și Tardeba de Kember și Rustelologie, conferenția, da, ai Mitzvahul Bivart, da, Argero, Bașov, Stoal, Danahuli, pe Pristalul Sanit, Argero, da, da, dres va cene, englisuri subtitrebit. Anu, este filmul meu, da, inaslus, film, da, piric. Ok, animatorii, reisori, batonii, Nodar, Begeașul, Gahta, Čvengat, Semistumarit, Armatorius, Kisurept.